Თელავის მოსახლეობის ნაწილი ერეკლეს სახელობის ეთნოგრაფიულ მუზეუმში სარესტავრაციო სამუშაოებს აპროტესტებს და ხელისუფლების ისტორიული ძეგლების განადგურებაში ადანაშაულებს. მუზეუმის რეკონსტრუქცია რამდენიმე დღის წინ დაიწყო სამუშაოების ფარგლებში ერეკლეს სასახლე მემორიალის რეკონსტრუქცია და წმინდა ნინოს სახელობის სასწავლებლის მშენებლობა იგეგმება. Telavis Ethnographic Museum is a company კომპანია ენსის თანამშრომლების გაღიზიანება თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონალური ორგანიზაციის ხელმძღვანელის გიორგი მოსიაშვილის გამოჩენამ და მისმა მწვავე განცხადებებმა გამოიწვია. Თელავში ოპოზიციის ერთი ნაწილი ერეკლეს მუზეუმში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებს აპროტესტებს და ხელისუფლება საუკუნოვანი ძეგლების დანგრევაში ადანაშაულებს. ჩვენ ხედავთ, რომ მემორიალური შენობა, რომელიც იყო წმინდა ნინოს სახელობის გიმნაზია, დაანგრიეს და გაანადგურეს. როცა ვეკითხებოდი ჩვენ, რატომ აპირებთ ამის გაკეთებას, გვეუბნებოდნენ, რომ არ ვიცი, იქ რუსული არქიტექტურული შტრიხებია. ეს არის უღირსობა, ეს ჩემთვის არის ყველა, აი ჩვენთვის ყველასთვის არის სულში ჩაფურთხება. Rehabilitacijos parkleši Ketevan Iašvilis galerijos nacilits dangries. Mecchre arxis gadamgheb jgups muzeumis ezoši akaik dagreli svadasva nivtebi dakhvda. Aghnishnul proces Telavis etnografiuli muzeumis direktori Gura Murchukhishvili did mnishnelobas anichebs. Jirdzirobit rekonstruktsiebi mimdinareobs jera daceqebula mshenebloba. Asubtaveben territorias მოიშალა ის შენობა, რომელიც რეკონსტრუქცია უნდა მომხდარიყოდა, რომლის ადგილიდან უნდა აშენდეს ახალი საექსპოზიციო დარბაზი და ფაქტიურად აი ხდება ნანგრევის გატანა და შეიძლება ნაგვის გატანა დანარჩენ თუ რაიმე ასუფთავებენ მთლიანად ტერიტორიას რომ გაამზადონ იმისათვის რომ უკვე დაიწყოს მშენებლობა. ისტორიული შენობის რეაბილიტაცია რამდენიმე დღის წინ დაიწყო, რომლის ფარგლებშიც რეკონსტრუქცია ჩაუტარდება ერეკლეს სასახლე მემორიალს. ასევე იგეგმება წმინდა ნინოს სასწავლებლის აშენება, რომელიც მთლიანად სპარსულ სტილშია გადაწყვეტილი.